არ შემიძლია არ გავიხსენო წინა საუკუნე, როდესაც თქვენს გამო თავს იკლავდა სრულიად საქართველოს დედრობითი სქესის წარმომადგენლები. Ცუდად ხდებოდნენ, სასწრაფოებს გაყავდათ, თქვენთვის აი ყველაფერს აკეთებდნენ, ოღონდ თქვენ მათთვის შეგეხედათ. ეს იყო ბესო კალანდაძე, რომელზეც მეც გვიჟდებოდი, ახლაც გვიჟდები და ცოტა მერიდება. და ისიც მერიდება, რომ გაგაგდეთ ვინ ვინ არიდან. თუმცა ამაზე მოგვიანებით. მოდი თავიდან დავიწყოთ. Cine sau cune s-a gândit că argi s-a rigat. Ori sau cune s-a gândit că argi s-a rigat. Meți, George. Meți era. Ii ce face ara. Da, ce vreau să fac perioade, că argi s-a gândit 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 că ცოტა შეწუხებული ვიყავ სიმალე გითხრათ. ხო, მე არ ვაკეთებ იმ კატეგორია ადამიანებს, რომლებიც, რომელსაც ზედმეტ ყურადღება პირიქით უფრო მეტ ენერგიას აძლევს, შემდეგ რაღაც უფრო აღმაფრენაში არიან, რაღაც დაფრენა, მე ყოველთვის მიწაზე ვიდექი და უკვე ცოტა შემეწუხებელიც იყო, ამას ალალათ ვიძახი ნამდვილად. თუმცა კიდევ ვიძახი. Ეს კარგია ყველაფერი, მაგრამ როდესაც მაინც ყველაფერი მთავრდება და ჩემი სცენის დიდი სცენაზე რო აღარ გამოდიოდი და 86 წელს გადავწყვიტე, უკვე დიდი ხანი გავიდა იქით წინა საუკუნეში გადავწყვიტე დიდი სცენის დამენებებიდან თავი, ზუსტად აი ანალიზმა გადამაწყვეტინა, როდესაც ხო დამთავრდება ეს ყველაფერი და აბა შემდეგ რა? რთული არ არის მე აი ამ ხელა ritmidan ucep ro uicept zalem shvit tskhovebas khalkhis garashe monatreba aris garashe am qolaperma chemi albat itsi tutsa me chota gadavigale kide itsi zalem bevri kontsertebi khonda maxsendeba kutayshi ori kuris gamalobash ertkhel 4 kontserti tskuna dgheshi tsaromoidginet kinosiasivit igo rogor uzle kho imdeni khalkhi igo nu ai tsar chen gastrolebi khonda dagegmili kide skvagan miudiodi es aidan rero via 75 aro via 75 ki via 75 rero es chemi aso tvkat ertetti aseve nateli certili igo ndro me is gamotsdileba musikalure gamotsdileba rats shemdeg me zalya gamomadga es igo rero akademiuroba გემოვნება, ჩამოყალიბება. Მე 18 წლის პატარა ბიჭი ვიყავი, როცა რეროში მივიდი და იქ დამხვდა ფაქტობრივად საბჭოთა კავშირის ნაკრები. საუკეთესო მუსიკოსები საქართველოში მოღვაწე საგამდიახ მაცხოვრებელი მუსიკოსები და ასევე სხვადასხვა საუკეთესო მუსიკოსები მაშინდელი ლენინგრადიდან, დღევანდელი პეტერბურგია, კიევი და ასე შემდეგ. აი ამ ძალიან ძლიერ შემადგენლობაში მომიხდა, როცა საშუალებით ისროტავ თუ გაინტერესებს რამე ადამიანს ნებისმიერ სპეციალობას, ხო, არა მარტო მუსიკას, საშუალებით ისროტავ და ის გამომადგა. ტირიფები ყველაზე პოპულარული სიმღერა, მე ვფიქრობ, აი აქედან დაიწყო ყველაფერი. შეიძლება არა. თქვენთვის როგორ იყო? ხო, ნუ ახლა რა ხდება. ტირიფები ეკუთვნის, მისი ავტორია ზურაბ მანაგაძე. წრინვალის სიმღერა, სხვათაშორის ბატონ რობერტ ბარძიმაშვილს, რომელიც იყო ანსამბლ 75-ის ხელმძღვანელი, არაზუს არ ქონია ესეთი მომენტი, რომ მე აღარ სამხელა გამოცდილების კაცი ვარ და ნომერ პირველი კოლექტივი ორერა, რომელიც იყო მართლა საბჭოთა კავშირში, და არა მარტო წარმოგინეთ, ეს უკვე სხვა თემა, აღარ შორს. ამხელა გამოცდილების ადამიანი ჩვენ მუსიკალურ, ასე ვთქვათ, საქმიანობაში არ ერეოდა საერთოდ. ახალგაზრდებს მოგვანდო კი, უბრალოდ რეპეტიციაზე ეჯდა, შეიძლება რაღაცა ეთქვა, თავის აზრე გამოიხატა, იცი რა, აი ესე ხო არ ჯობია, ისიც იშვიათად. ეს დიდი ფუფუნებაა, როცა ამხელა ადამიანი გენდობათ და გეუბნებათ. ეს მისი ჭკუისა და მისი აი უზარმაზარი ინტელექტის, იმიტომ მან იცოდა წინვალით ორ ერადან, იმიტომ წამოვიდა, რომ ის დიდი კოლექტივი იყო, მაგრამ უკვე სხვა მოთხოვნები იყო. ეს დრო მიდის, ხო, სადღაც რენესანსი, მუსიკის რენესანსი 60-იან წლების ბოლოდან დაიწყო, პოპ მუსიკის რენესანსი და 80-იან წლების ბოლომდე გაგრძელდა. შემდეგ უკვე რაღაც ნენელა, რაღაც ისე დორე წავიდა. განსაკუთრებით ნაყოფიერი 70-იან წლების მოგვიხსენებათ, ხო? ხო, და აი რუსად ამ პერიოდში ჩამოყალიბდა ანსამბლი 75, ხო, და ეს კარგად იცოდა მან, ამიტომ ჩვენ გვაძლევდა სულ თავისუფლებას და ამან გამართლა კიდევაც. გამართლა კი არა, ჩვენ ახალი იმით შევხედეთ, ასე ვთქვათ, თანამედროვე მაშინდელი მუსიკა საჭიროდა,
îm tânăm drăvet, ce credet, îm drăvet în mod chonep, da, gămartlam. E pop disco stili, ha, samozdat cu tme de via samozdat cu tme de. Ara jazz rocki, jazz rock fusion, ia fusion. Tot disco sats magonep, da, mi te ora. Ho, fusion eu pro albat îmi te ora, nici o narevi, o clasic, is, ai văzut compoziția Cari, este tia, ce ni se roga ixna. Varscula, în ansamblu, s-a orientat pe tertul de Cambridge. A ai ძალიან ბევრ სიტფოს ჩვენი მაყურებლებსგან, მაგრამ ეკონომიკური ფაკულტეტი სულ სხვა დასაწყისი. Საიდან მოხდით ეკონომიკიდან მუსიკაში, ანუ რა გარდატეხა მოხდა ასეთი თქვენ ცხოვრებაში, რომ ასე შეცვალეთ ყველაფერი? Ara, nu, ეს რაღაც შემთხვევითი ამბავი იყო, სხვათაშორის მე საერთოდ შეიძლება ბევრს გავუკვირდე, შემთხვევითი ადამიანი არ სცენაზე. Რატო? Ახო, ბავშვობაში მე მაგათ დავდი სპორტით ვიყავი დაკავებული, წყალბურს თამაშობდი. Შემდეგ მოხდა ესე რომ ჯანმრთელობის გამო მომიწია ქრონიკული ტონზილიტები ქონდა გლანდებს ეძახიან. Cum am mult să cartulez, bătii cu el nevze, da, echipa vins, visează calburi, utamesci, ai ce s-ro, pola didi datori, tot cel zemodi, s-a ertut, da. Tirkmeli, s-a tirat, s-a tot siarul, s-a tirat, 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 da, mohta i se rum, sad rad metre clasiu, kao i metre clasiu, mohta i porta bine, da, audio, da, logot, mașin, mohta și rozogi, mohta și rozogi, da, da, bez porta, da, audio, da, ikas, da, da, si me zare, da, si mali, kitkat, porta pierze, se, șoble, ba, da, vahi, ero, epsi clasi, da, vam tauri, hoda, armin, da, da, modio, sa, erti, academiu, sa, ge, da, isu, ne, da, da, vam tauri, da, muzicalul, scola, mai, so, de mai este daam tare, da. Cai met că pira bău mi-e cei da. Daam tare, da. Sfatul șoareș, o trebuie da, cuțe bine daam tare. Samele bine tare, daam tare. Da, arski ghirine, bdi tam dros, rodisatul cu valid gamer. Bău, are, bău, xoai sportit vika, dacă ți-a, xoaram condai, ți rai, xod. Ai mere muhtara. Metzger clasi do vika, upros clasele bine mai uiden, ce am tare, dacă ți-a halțul, carnavali unde copilii go, școlis direcția am daa vala, miate clasele bine. Aba sportis darbași, ți-a halțul carnaval, ce am. Da, mă uit, ne-am văzut, am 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 Vă rog, acest program a fost chatar de carnaval, s-a făcut scrinualet, colegul meu a copilul cu direcția, chuens. Mereu, cum vreau, ce pot să deci program, ca că te voi lucra, modi, nu, la tot mi-o tot. Da, Kirovi, Charkshe nebeli, Kirovi, Sahelovis, Charkshe nebeli, Karhana, e cu mașii comuniste, bez drozda. S-a cum odi, dar Karhana, e cu misi, Charkhe, bez azor, garet, gadio, da, valuta se scrie, ide, boda, da. Ide, sunt instrumente, bi, ahal, tahali, mașini, imperiul, ce te sau ca, germanului. Instrumente bi, regente bi, cu ce tia sa aparatura, cu matadoro, cu clavișe, bi, da, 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 ახალთ ახალ ინსტრუმენტებს ამ კლუბში დავიწყეთ რეპეტიციები. ხო, მაშინ ჯერ კიდე ბესო უკრავს თუ უკვე ღიღინებს? Არა, უკვე უკრავ კიდევ და ღიღინებ კიდევ. ხო, უკვე ღერი ვარ, აღარ ვიღინებ. რა მაინტერესებს იცით? აი დღეს ძალიან ადვილია პოპულარობა. Ragațați, gaketeb, gaketeb. Im dros, art ara socialul Ixeli, art si se iho, televizia, ara TikTok, ara peri. Ai im dros, vin zicavit oar scolavebi, trem de mohodit. Rarises, nici, kudbedianoba, șroma, ai rogur picropt cu el. Ac pe ori factoria, erti factoria are martor, acum unde mașina, smișnolova, conda, medias, amizgareșe,
Mai televizie cum ușe obda, da? Nu, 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 televizie dgavi ghet albat, pe soho, da, zis asta, da, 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 I radio tirtobe bi mere, i citra, i de raio, mașin, halki dadio da concerte, plus amasta. Ahlad, bersunda, rom concert za medie, za hutilarit rogi des bileti, i hutilarit gadahti sa șoleba carac. Aiz momente bi, da, ce arme ginet, ciueni concerte bi magaltat, vera verdai gere, vert, med verdai gere, tautura copilul, a mi smocme. Atras hras otum za hutlas, asavlis atitlis jubilei. Filarmonii se grețe o debutit sa concertul Darbași, cona concerte bi da, exitus gamloboși, ovel dre, cona concerte bi. Exitus ovel dre, concerte bi. Oriatas, oras ormucai, oriatas, oras ormuzatikazia, oriatas, cați, dar oriatas, cați, dar bazi. Ca suanșlavi. Suanșlavi, upromețați getuit. Exitus gamloboși, oras concert zimetibac, ceatare boli, oras concert, asot hot se dreia, ho, exitus, erot cuat. Ara, șabat cu iras, orori concerti imarte, da, sunt nebizdrebi. Aia mi-a zgâmă, muhta, oras concerti. Dilit, îți trebuie da tormet saatse, pirvali concerti. Ara, mere sa gamos. Es kutaișiki, ese e o. Mere gion, pirulat, gnahet, ci a turist, scena ze, vai me arasot de sardama, mi-a zgâmă. Da, cu asta se cargira. Bilet, iar conta. Bilet, iar conta. Half, half, roho. Half, roho. Și eu, da, imi-a zgâmă, modi, hobă. Meg nahet piruelat i casrol zero chamohodit. Khoda es 200 concert ekhla vinme tsarmoudgenia filharmonis dit sakosob darbashi. 6 tvis gamol nahevri tsris gamolobashi anshlagit chatara concertebi. Khalki mosuliqo maqso set tsqvili movida esegi Mă scrămete concert, îi găuți niște artmete, dar mă scrămete concert de ocoi ojacis, ce cum a găsit. Tăi, mă urase concert de ocoi șilit movi, trebuie să găuți. Cum să zicem? Ari, coi italieni din stresi, ex situis ganvalovași, ovelte, aseti concerte bici chatare, am emoții bici gătsema. Ai me armena trebuie absolutul at comunistorii scoba se serica gmertva dai paro sakartvelo ise savchoto kavshirchi ro dabrunde ise im dresdreobet rats ki dexdeba ise ikauri mentalobis ai gadmonashtia ro adamenebi ai ese dreshi ro arian zoks is taobats gatso chvetsi ive taobats je tsotskhlebi vart kho im dros dabadebuli gazdili zogi moergu akhal პირობებს ზოგი ვერ მოერგო ძალიან ბევრი. ამიტომ იქ უფრო კომფორტულად აგზობს ისე თავს და ჭიდი ლიმიტის ეს თავს. ნუ აი ჩვენთაობას მოგვიწია ცოტა რთულად, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად განვითარდა ყველაფერი და ადაპტირება შესაძლებელია ვიღაცამ ესე სწრაფად ვერ შეძლო. სხვათაშორის მე შეიძლება დავამშვიდო ჩვენი მოსახლეობა პოლიტიკაში არ გადავალ, იმიტომ რომ ჩემი საქმე არ არის, არ არის ჩემი თემა მე ამას კატეგორიულად იმაშვიდი, მაგრამ ერთი რაღაცა მინდა დავამშვიდო. Როგორც ღვინოს დუღილის გარეშე ვერ მიიღებ, ეს კარგია რაც ხდება პრინციპში, ეს დუღილის პროცესია. დინელა უნდა მაჭრობიდან მერე უკვე უნდა დაღვინდეს ქვეყანა და როცა სიჩუმეა, იქა სასოფლოს ადგილი, აკიდე რა ვიცი რაღაც სხვა რამეს ჭაობს, ხო? Კი. ისე მთელი ქვეყანა გიცნობთ როგორც მოკრძალებული და არა ხართ ხმაურიანი. აი ეხლა როგორ უყურებთ ახალგაზრდებს? Ai rarat chdeba, igive simgherashi. Icit ra, me ert rames getqvit zalyan martivat ra. Rogor ts'ar unda uqurebde, ginda dadebitat, ginda uarqopitat. Amas, ase tvkat, evolutsias verave ver gaetsia. Sheukhtsevadi protsesia. Es sheukhtsevadi protsesia. Is taobe kho midis is zveli da esani kho ematebia, khvar tsildebia. Akhale ibadebian, kide ase tvkat gizdebian. Ехла бევრი რომელიც გუშინ 17 წელს იყო დღეს 1 წელს მერე ამორჩეული ხდება. ასე რომ ეს გასათვალისწინებელი ფაქტორი ამას ვერავერ გაექცევა. ხო, მაგრამ მოგწონთ თუ არა, იცით რა? ჟანრობრივად ძალიან მრავალფეროვანია დღეს მაგალითად მუსიკალური სამყარო. ძალიან ბევრი პლატფორმაა, სადაც ნებისმიერ შეუძლია ჩაწეროს სიმღერა, დაატრიალოს, დაბუსტოს, ანუ დაარეკლამოს და მიაწოდოს თავის ხმა, მიაწვდინოს ბევრ. მოგწონთ თქვენ ის რომ დღეს ბევრად მარტივია ვთქვათ ამ ყველაფრის კეთება და ზოგადად რასაც აკეთებენ Da, mă copilebelia, haris, ridic. Mocțont, ai spus că era tot tresic neba. Ici trebuie, ai ca să ahalgazdeb, europeanul, da, vreau, martui, mi-a zis gamo. Ai, ești magalic, mă uit, da,
Ai văzut ferburi, ai văzut actorul, ai văzut actorul, ai văzut actorul, ai văzut ferburi, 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 ისე არის ახლა ამ ახალგაზრდა ჩვენ ამ ხელ 260 მილიონიანი ქვეყანა იყო საბჭოთა კავშირი ხო გასროლებზე დავდიოდი და პრაქტიკულად გავდიოდი ცოცხალ კონცერტებს ვატარებდით ამას ამათ ამის საშუალება არა მაქსიმალური უკან რაღაცა აპარატურას გას იქ მინუსიანი ფონოგრამა ყველაზე კაი შემთხვევაში ჩაურთოს და აკვე ხმის რეჟისორმა და იმღეროს ხო იცით რა მაინტერესებს მე მესმის რომ სცენა და აუდიტორიის წინაშე ყოფნა არის ძალიან სასიამოვნო იმიტომ რომ ენერგია ტრიალებს თქვენი მაყურებლის და ასე შემდეგ და ძალიან რთულია როდესაც წინ კამერა გაქვს ადამიანების მაგივრად და უკან კედელი ამ დროს შესრულება სხვადასხვანაირია მაყურებლის შემსრულების რომელიც სცენაზე დგას და რომელიც კამერის წინ დგას ხარის ხერ და იგივეა შესრულების არა სხვათაში როცა ცოცხალ კონცერტს ატარებ იქ სხვა იქ ხდება ენერგიის გაცვლა ხო მაყურებელსა და ეს უხილავი რამ არის და შენ იხარჯები ამ და რა ხდება აი როცა ცოცხალ კონცერტს ატარებ ხელეონი იზრდება დღეს ესე შეასრულებ ხვალ ისე შეასრულებ შენ ინტელექტი იზრდება ყალიბდება ძლიერდება ორგანიზმიც უფრო ძლიერია აი ფიზიკურადაც მე მაგა მახსოვს რომ ჩვენ კონცერტები რო ქონდა როცა ესეთი აი ჯაზ როქს მე შევედით და საბჭოთა კავშირში აგზავნული რო იყო ესეთ მუსიკას პირველ ერთ-ერთი პირველი ჩვენ შევეპოტინეთ მაშინ თი 2-3 კილოგრამს კარგავდი ხოლმე მეც და ჩვენც ასე ვთქვათ აი ერთი კონცერტის განმავლობაში ხელა ენერგია იხარჯება იმიტომ რომ როდესაც ინსტრუმენტზე უკრავ ეს არ არის მარტივი ეს ერთი როცა რა თქმა უნდა როცა მღერი ხარ კიდევაც სიმღერა ვინც იცის ეს საკმაოდ რთულია ვინც ისწავლა და ახლა ის მისთვის მარტივია მაგრამ აქ ირთვება დიაფრაგმა მუცლის პრესი ფილტვები აი აქ უნდა მოვიდეს აი მთელი ორგანიზმი ჯა იმიტომ არის მომღერლებს ყველა თუ აკვირდებთ ოპერეს განსაკუთრებით დიდი დიაფრაგმა რო აქვთ იმიტომ რომ ეს ყველაფერი მოძრაობაშია ამა ჯანი უნდა თლათ ეგრე მარტივიც არ არის ნამდვილად არის ბადნობესო გამოიყურებით არაჩვეულებრივად ეს არის ცხოვრების წესი კვება თუ რა რასაიდუმლოება ისეთი რომ აი ესე კარგად ოჯახი მივლის ჯერ ბატონო არა სიგარეთს ხო თავი დაანებეთ ვინ ვინ არის და მახსოვს თქვენი ერთ-ერთი პროფაილი რომ ცხოვრები ჯანსაღი წესი ჩემი მეგობარი გახთავა 92 წლიდან ერთი ღერი სიგარეტი არ მომიწევა თუმცა არც უმე ამდენი ხანი მე მეგონა სულ ახლა ხანს დაანებეთ 92 წლიდან აი მე 92 ესე იგი და 11 წელი კი იცით რა იყო ფათაშორეს აი ზოგი ჭირი მარგებელია რა ესეთი გამოთქმა აი ზუსტად ამუშავდა ჩემ შემთხვევაში. რაღა პრობლემა მქონდა 12 გოჯა ნაწლავის წყლული მქონდა რაღაც ის იყო ეს პერიოდი. ხო და ახალი დაწყებული მაქვს საგადასხადო სამსახურში მუშაობა 92 წლის მარტში დაიწყო და გაზაფხულზე მოგეხსენებათ ყველაფერი ადამი როცა გაზაფხულია თუ რამე აწუხებს ადამიანს წნევიანებს წნევების პრობლემები აქვს მეც აი ეს და გაღიზიანებული კი მოგეთ ეს 12 გოჯა და ماشي კოსმოსი იყო ესეთი სიგარეტი გახსოვთ არა ლურჯი ფერის ლურჯი ფერის წითელი ვარსკვლავი და საუკეთესო შენს გახსოვს არ ვიცი რატომ ეს ამოვიღეთ და ეს ზივარ ოთახში ჩემთან და მაისის თვეა უნდა ეს აი მზიანი გამოვაღე ფანჯერა და ეს კოსმოსი უნდა გავაბოლო და ეს ნაფაზი რომ დავარტყი და არ ვიცი რა იყო ეს სპაზმი დამემართა ეგრევე რა ანუ ნიკოტინი მეტყობა ღია წყლულს ეტყობა ამა მოწვა თუ რაღაც გააღიზიანა მოკლედ რა ხო და მჟავიანობა მომემატა შეიძლება თუ რა იყო და აი ეს ისეთი ტკივილი რომ მოვისროლე ფანჯრიდან და კახელი არა კახურა თუ თხარე შეიძლება თავა შედი მომწევისა და ანუ შედი მომგონისაც მეთქი დაუყოლე ზეთქი და ეგ იყო და ეგ აი რომ მოვისროლე ფანჯრიდან და მორჩა მე აღარ ვიტარებიო სიგარეტს თუმცა დიდი მწევილი არც მანამდე ყოფილვარ მაგრამ მაგრამ ცხოვრების ჯანსაღი წესი ჯობია და აი ტელევიზორში უკვე რამდენიმე ხანია ტრიალებს ვინ ვინ არის ახალი სეზონისთვის მზადება დაიწყო და არ შემიძლია არ გამოვეხმაროთ წინა სეზონს მაშინ როდესაც თქვენ ნამდვილად ტყის ლომი ხო ასე ერქვა თქვენს პერსონაჟს ნამდვილი ლომი იყავით თუმცა ძართული იქნებოდა თქვენი ამოცნობა იმიტომ რომ ძალიან კარგად ნიღბავდით ყველაფერ იმ მონაცემს რაც თქვენ გაქვთ როგორ შეძლებთ როგორ დათ ხდით რომ თოჯინაში ჩამშდარიყავით. არის ორი გამოწვევა. არა, სხვათაშორის საინტერესო იყო გამოწვევა ჩვენთვის, ვიცოდი რომ მარტივი არ იყო.
Întoarce arăți de ori simțiri și soluba. Momiță de scăt mare, ce da mă arăți un am arătu, știi tu roa. Da, genul brivat, clasicul muzică clasică. Genul brivat, ho, meic gulimt de bai mezare, vermova sare arăți urtule si simțiri prinți, un colam. Prinți? Ki. Wow, nașera unde. Ai mici simțiri arăți acești zâlian, acești roguri. Slengiani, da, zadanie srapat, suna, damo, getko, da, i kmere, zale, dat ehili ritmi, ok, da, se taj zangul. Anu, repeticija, gdje tu, koje? Ki, ki, uke gamza debulim konda, da, i se guli da. Da, če je raukenit? Urtuleci si mrere, urtuleci, maksim gheri si baš, verca armoj dgenda, shvata šores, ik, Mitres, Gogoimaro, Visacki, Šeotauzetu, Vera, Viršija, Srul. Aha, Gazu, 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 Aha, sincopirebuli, dragața, tu argizis, șeuz leveli, sușe, asulura. Ce ta inglisuri sunda, ico, deci armat gena mai sunda. Pronosic, da, gicunet, vinvinariši, inglisuri. Hoda, imaze, hoda, rodu, da, gicunet, imaze, eco. Ha, ramarti, mi-a porma, roe, ce da, am și la latvi, zahti. Femi, dragața, inglisuri are, ci da, verum, gai, se hla, chiar și mi-a zis, ma, e ha, zan, merideba, o la im comentarii, s-a cigava, kete. Pa, de hla, deși. Kitchari, am văzut că de fapt cigurile s-au mărit. N-am cam să ești sau răcuia. N-am cam etki. N-am de fapt tu câtici sau de. N-am cum biet cuă, sunt că am avut unul bizdrosu sau că sunt rogori sau conia. Englezuri dau tune. Coda, vicianiu. Ego ai pronunciu, este că este cam mult cuă, ro. Besoc ala da stamptuș, da ma casete. Eu nu văd că da cam e. Da, da, da. Bob Marley, Huarari, Americeliere, Dama, Specie, Dama, Hasidem, Dama, Hasidem, Ho, Jamaicaliere, da. Every day, este Izahis, da. Every day, every night, every day, every night.